1927 წლის გიორგუბის თვე. შუაღამისას სოფელში თოფი გავარდა. ყვარელს ნეკები შემოესივნენ. მშობიარე ქალის პატარა ხის ქოხიდან საგვარეულო ციხე კოშკში შეხიზნა ძლივს მოასწრეს. ნეკებთან ბრძოლა გათენებამდე გაგრძელდა. ცისკრის ჟამს ციხე კოშკში ვაჟი დაიბადა. ახალშობილს ილია დაარქვეს. ეს კარმიდა მომეთრომეტე საუკუნეში თავად ჭავჭავაძეების საკუთრება იყო. პირველად აქ ილიას დიდი ბაბუა, ბესპას ჭავჭავაძე დასახლდა. სავარაუდოდ პირველი ქოხიც მისი აშენებულია. ბესპასის შვილი პაატა ჭავჭავაძე ქართლ-კახეთის სამეფო კართან დაახლოებული პირი გახლდათ. პაატამ პელაგია ანდრონიკაშვილზე იქორწინა. ხუთი ვაჟი და ერთი ასული ჰყავდათ. გრიგოლ ჭავჭავაძე მათი მეოთხე შვილი იყო. გრიგოლი ნიჟეგოროდის დრაგუნის სამხედრო პოლკში მსახურობდა. მოგვიანებით 1812 წელს თბილისელ მაგდა ქრისტეფორეს ასულ ბებურიშვილზე იქორწინა. მალევე ოჯახური მდგომარეობის გამო პორუჩიკის ჩინით გრიგოლ ჭავჭავაძემ სამხედრო სამსახური დატოვა და მამულში, ყვარელში დასახლდა. მაგდანას და გრიგოლს 6 შვილი შეეძინათ, 4 ვაჟი და 2 ასული, კონსტანტინე, ნინო, ილია, ელისაბედი, თეიმურაზე და სვიმონი. ილია მესამე შვილი იყო თავისი ოჯახისა, თავისი მშობლებისა. გარდა იმისა, რომ დედა ზრდიდა, ამდენი ბავშვების მოვლა პატრონობას ვერაუდიოდა რა თქმა უნდა და რამის თავისივე ასაკის ბავშვი მიუჩინეს ილიას, რამდენიმე წლით უფროსი იყო. მასთან ურთიერთობა ძალიან ბევრ ამაში გამოადგა ილიას. თუნდაც გლეხებთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ გლეხის ქალი იყო სალომე და თუნდაც აი იმ ცხოვრებისეული შემდგომი სხვადასხვა საკითხების გადაჭრაში, რომელიც გლეხების სიბრძნიდან მოდიოდა. ილიას სანამ ცოცხალი იყო, კონტაქტი ჰქონდა სალომე ლოლაძესთან. ჭავჭავაძეს ეზოში ერთი ბებერი კაკლის ხე იდგა. მისი ჩრდილი ნახევარ ეზოს წვდებოდა. გამოიტანდა გამდელი ილიას საკვანს, დადგამდა ხის ძირში, თვითონაც იქვე მიუჯდებოდა და ტკბილი ხმით უმღეროდა ნანას. ილია ანგელოზივით ბავშვი იყო, ცელქობა და თამაშობა აგრერიგად არ უყვარდა, ძლიერ მეცადინეობდა და კითხვა უყვარდა, მეტისმეტი ჯანმრთელი იყო, ძლიერ სრულიც, ისე რომ ეშინოდათ მშობლებს მისი გადაჭარბებული სიმსუქნისა. ხათრიანი ბავშვი იყო, ხმას არ აუმაღლებდა თავის დღეში მოსამსახურეებს. სალომე ლოლაძე. გამდელთან ერთად ბავშვების აღზრდაში მშობლებიც აქტიურად მონაწილეობდნენ. სწორედ მათ შეასწავლეს შვილებს წერა, კითხვა და სამშობლოს სიყვარული. მამა ჩემი რამდენადმე განათლებული კაცი იყო, ოფიცრად მსახურობდა ნიჟეგოროდის დრაგუნის პოლკში და რუსული კარგად იცოდა. დედა ჩემმა მშვენივრად იცოდა მაშინდელი ქართული მწერლობა. სულ ზეპირათა ჰქონდა დასწავლული ყველა ლექსი, ძველებური მოთხრობა და რომანი, რომელიც მაშინ იბეჭდებოდა. ძალიან განათლებული მშობლები ჰყავდა, დედაც, მამაც, წერა-კითხვის მცოდნეები. თითქმის მთელი საქართველოს ისტორია ზეპირად იცოდნენ. ზეპირად იცოდნენ ვეფხისტყაოსანიც და ისე ზეპირად უკითხავდნენ შვილებს. ეს ოთახი განსაკუთრებულად ისტორიული ოთახია. აი ამ ტახტზე, რომელზედაც ილიას საბანი ავარია, ხშირად წამოაგორებდა ხოლმე მამა შვილებს და უკითხავდა ათას ამბებს. ერთი ასეთი ამბავი ილიას თვითონ აქვს მოთხრობილი თავის ავტობიოგრაფიულ მოთხრობაში, ნიკოლოს გოსტაშაბიშვილი, რომელიც ქართველების სიმამაცესა და გმირობაზე მიუთითებდა პირველ რიგში და აქ აქვს ალბათ ილიას მამას ნათქვამი თავისი შვილებისთვის: ყველას უყვარს შვილებო თავის ქვეყანა, მაგრამ თუ თავს გასწირავ შენი ქვეყნისთვის, ეს უკვე დიდი საქმეაო. მშობლების გადაწყვეტილებით 8 წლის ილია სასწავლებლად სოფლის მთავარ დიაკვანს მიაბარეს. სწავლა 8 წლისამ დაიწყე ჩვენი სოფლისავე მთავართან. მან ძალიან კარგად იცოდა ქართული და სახელი ჰქონდა განთქმული სახლთო წიგნების კარგის კითხვით, ახოლო უმთავრესი ღირსება მისი ის იყო, რომ მომხიბვლელი თქმა იცოდა ამბებისა. ბევრი ამბავთაგანი ღრმად ჩამრჩა გულში. ილია ბავშვობიდან უცნაური და თანატოლებში გამორჩეული ყოფილა. პატარაობიდანვე ლექსებს გამოსთქვამდა ხოლმე.
მახსოვს ძალიან კარგი ლექსები გამოსთქვა კოშკზე, მარანზე, იხსენებდა ილიას გამდელი. გრიგოლ ჭავჭავაძის ეულ კარმიდამოსთან ახლოს დგას მისი ბიძაშვილის, სოლომონ ჭავჭავაძის სასახლე, ამჟამად კოტე მარჯანიშვილის სახლ-მუზეუმი. მათ შორის აღმართულია ჭავჭავაძეთა ივანე ნათლისმცემლის სახელობის საგვარეულო კარის ეკლესია. ამბობენ, თითქოს ილიას ყრმობის პირველი გატაცება სოლომონ ჭავჭავაძის მშვენიერი ასული ელისაბედი ყოფილა, იგივე ლიზა, და თითქოს სწორედ მას მიუძღვნა ლექსი გახსოვს ტურფავ. აი ვანთან ოთახის კუთხეში დგას ქალის ხელსაქმის მაგი და სეკრეტარი, ასე ვთქვათ, და შიგ მოთავსებულია ერთი მშვენიერი გოგონას სურათი. ილიას პირველი სიყვარული გახვდათ. სამწუხაროდ პეტერბურგში წასვლისას მოხდა რაღაცა უსიამოვნო გაუგებრობა მამიდასა და ამ გოგონას მშობელს შორის, მამას შორის, და ეს გოგონა გაათხოვეს სულ სხვა ვიღაცაზე, კახელებისათვის დასაცავად მოსულ ოფიცერზე. ის გოგონა შემდეგში გახდა კოტე მარჯანიშვილის დედა, მაგრამ ეს სიყვარული ულამაზესი ლექსით არის გამოხატული, რომელიც სიმღერათ არის აგრეთვე გაკეთებული. გახსოვს ტურფავ ჩვენს დიდ ბაღში, მე და შენ რომ ერთად ვრბოდითნე და იმ დროს სიყვარულის მეც არაფერს ჩვენ არ გცნობდით. შენ მოსწყვიტე ქორფავარდი, გადმომიგდე საყვარელსა და მითხარი ჩემო გიჟო, ჩემ სახსოვრად გქონდეს ესა. 1848 წლის 4 მაისს სრულიად ახალგაზრდა 30 წლის მარიამ ბებურიშვილი მჭვლისგან გარდაიცვალა. დაობლებული ძმისშვილების პატრონობა მამიდამ, მაკრინე პაატა სასულმა ჭავჭავაძემ, ივანე არაგვის ერისთავის ქვრივმა იკისრა. მამაჩემის თხოვნით გადმოსახლდა ქმრის მამულიდან, ქისტაურიდან თავის სამშობლოში, ყვარელში, თავის ძმა გრიგოლთან, მიიღო დედობრივი მსრუნველობა ობლებზე, ელისაბედ ჭავჭავაძე საგინეშვილისა. ამ ყოფაში გაიარა ბავშვობა ყვარელში. 12 წლის ილიას ცხოვრებაში იწყება ახალი ხანა, პანსიონსა და გიმნაზიაში სწავლის წლები. მე-12 წელიწადში რომ გადავდექი, მამამ ქალაქში წამიყვანა და მიმცა რაევსკის და ჰაკეს პანსიონში. ეს პანსიონი ტფილისის მაშინდელ ყველა კერძო სასწავლებელზე უკეთესი იყო. პანსიონის დასრულების შემდეგ 1851 წელს ილია პირდაპირ თბილისის გიმნაზიის მეოთხე კლასში მიიღეს თავისუფალ მოსიარულე მოსწავლედ. გიმნაზიაში სწავლების ერთი წლის თავზე დედით ობოლ ილიას ახალი უბედურება დაატყდა თავს. მოულოდნელად გარდაიცვალა მამა, გრიგოლ ჭავჭავაძე. მამის ჩემის სიკვდილის შემდეგ ყოველივე ოჯახის მზრუნველობა, გამგებლობა გადავიდა მამიდა მაკრინეზეთ. მამიდამ, იმ დღიდან 87 წლამდის ჩვენ ზრუნვაში გაატარა თავისი სიცოცხლის დღენი, ელისაბედ ჭავჭავაძე. 4 წლის განმავლობაში მშობლების დაკარგვით გამოწვეულ მძიმე სულიერ განცდებს უკიდურესი მატერიალური გაჭირვებაც დაერთო. მშობლების გარდაცვალების შემდეგ ოჯახს მნიშვნელოვანი ვალები დარჩა. საგვარეულო მამულს დაგირავების გამო გაყიდვა ემუქრებოდა. ამ მძიმე ვითარებასთან ილიას არასახარბიელო ნიშნები დაერთო. ის გიმნაზიის მეოთხე კლასში დატოვეს. ასეთ რთულ ვითარებაში ოჯახს მამიდა მაკრინე დაეხმარა. ყვარლის მამულს თავად ჩაუდგა სათავეში, ცდილობდა ძმისგან დარჩენილი ვალები გაესტუმრებინა. კონსტანტინე მოსკოვიდან ყვარელს დააბრუნა. ელისაბედი მალე ჯამბაკურ ორბელიანზე გაათხოვა. ილიასა და თეიმურას სწავლა გააგრძელებინა თბილისის სათავადაზნაურო გიმნაზიაში, რომელიც იმხანად ერთ-ერთი უძლიერესი და მოწინავე იყო მთელს კავკასიაში. მთელი თავისი დედობრივი მზრუნველობა ობოლ ძმისშვილებზე გადაიტანა და ბოლომდე უპატრონა თავის ძმისშვილებს. პეტერბურგშიც კი ილია და თეიმურაზი რო იყვნენ წასულები სასწავლებლად, მამიდა აქედან პატრონობდა და აქედან ახერხებდა იმ საოცარი წერილების, იმ გულისტკივილიანი წერილების გაგზავნას მთავრობასა თუ პეტერბურგის უნივერსიტეტის საზოგადოებაში, რომ დახმარებოდნენ თავის ობოლ ძმისშვილებს და სწავლის ქირა ან შეემცირებინათ, ან რაღაცა შეღავათები გაეკეთებინათ. აი საოცარი სითბო დარჩა ილიას მამიდასგან. ასეთი სითბო შეიძლება იშვიათი ყოფილიყო. მე რომ მამიდა გვერდში მდგომოდა, ასეთი ფორმით იხსენებდა ხოლმე ილია. ვაპირობ წასვლას რუსეთში, მაგრამ ისე მეძნელება დატოვება ამ ჩვენი ყვარლისა, ნამეტრამად ამ ჩვენი სახლისა, სადაც ყოველი ნაწილი ალაგისა მაგონებს ხოლმე ჩემს დაუდევნელ ყმაწვილობის დროს, სადაც ყოველი ხე არის ძვირფასი ჩემთვის სასიამოვნო მოგონებებით. 1857 წლის გაზაფხულზე ილია რუსეთში სასწავლებლად მიემგზავრება. სამშობლოსთან განშორებით ცევდამოგვრილი პოეტი მშობლიურ ყვარლის მთებს გამოეთხოვა. მშვიდობით,
ჩემო თვალში ცრემლით განებებთ თავსა. უცხოეთი დამ, კვლავ მოგაწვდენთ ჩემს გულს და თვალსა. კვლავ გაგიღიმებთ შორ ქვეყნიდან თქვენ ჩემი სული და დამიწყებსა სიყვარულით ფეთქასა გული. რუსეთის იმპერიის სატახტო ქალაქში სასწავლებლად ჩასულ ილიას სამშობლო ენატრება. ახალგაზრდა სტუდენტი განშორებით გამოწვეულ სევდას მამიდა მაკრინეს უზიარებს. რაც არ უნდა კარგი იყოს პეტერბურგი, ჩემს ყვარელს მაინც არ ემჯობინება. ოხნეტავი ეხლა ეშმაკმა ამიტაცოს და მან ახლო-მახლო დამაგდოს სადმე. ჩემ წყლიან ყვარლის ბაღში. მილიონი რომ მომცენ, აქ ცხოვრებას არ მინდომებდი. ახ, ნეტავი მალე მეღირსოს ჩემი თბილი ქვეყნის ნახვა. ნეტავი ეხლა ჩვენი დიდი ოთახის ბუხართან მეგდო. 1861 წლის გაზაფხულსა და შემოდგომას ილია ყვარელში ატარებს. სწორედ მაშინ წერს ლექსებს. მას აქეთ რაკი შენ დამივცან მე სიყვარული და ჩემო კალამო, ჩემო კარგო რა თქვინდა ტაში. ამ პერიოდში მკითხველი თვალყურს ადევნებდა ჟურნალისტიკის ფურცლებზე გაჩაღებულ მამათა და შულთა ბრძოლას. ერთ მხარეს იყვნენ ჟურნალისტ ძველი თანამშრომლები, ხოლო მეორე მხარეს თერგდალეულები ილია ჭავჭავაძის მეთაურობით. დაპირისპირება სათავე დაუდო ილიას პუბლიცისტურმა წერილმა, ორიოდე სიტყვა თავად რევას შალვასძის ერისთავის კაზლობითგან შეშლილის თარგმანზე და რომელიც აპრილისთვის ნომერში გამოქვეყნდა. ილია საპასუხოდ ჟურნალის მომდევნო ნომერში ცისკრის თანამშრომლების ბარბარე ჯორჯაძის, გიორგი ბარათოვის და რევაზ ერისთავის კრიტიკული წერილები დაიბეჭდა. 1861 წლის სექტემბერში პეტერბურგის საიმპერატორო უნივერსიტეტში სტუდენტთა მღელვარება იწყება. დააპატიმრეს არეულობის მონაწილე ბევრი სტუდენტი. ისინი პეტრე პავლესა და კრონშტანტის ციხეში ჩასვეს. მათ შორის იყვნენ ნიკო ნიკოლაძე, გიორგი წერეთელი, კირილე ლორთქიფანიძე, ბესარიონ ღოღობერიძე და სხვები. მიუხედავად იმისა, რომ ილია სტუდენტთა გამოსვლებში მონაწილეობა არ მიუღია, ის არაკეთილ საიმედო სტუდენტად ჩაუთვლიათ. 1861 წლის 12 ოქტომბერს, ისე როგორც მოვლენების უშუალო მონაწილე სხვა სტუდენტები, ილია გარიცხულთა სიაში აღმოჩნდა. 1863 წლის 4 ნოემბრით თარიღდება უნივერსიტეტის რექტორის ემილ ლენცის ხელმოწერით გაცემული მოწმობა პეტერბურგის უნივერსიტეტში. 1857-1861 წლებში ილია ჭავჭავაძის სწავლისა და უნივერსიტეტის საბოლოო დაუმთავრებლობის შესახებ. ამ პერიოდში ილია ჭავჭავაძეს სამშობლოში უკვე კარგად იცნობენ. მისი ორიგინალური ლექსები, თარგმანები, პუბლიცისტური წერილები ჟურნალ ცისკარში იბეჭდებოდა. პერიოდული გამოცემის მკითხველთა შორის სხვებთან ერთად იყო ვინმე ოლღა გურამიშვილი. 1863 წლის 10 აპრილი, თბილისში, სამების ეკლესიაში მცირერიცხოვან მოწმეთა თანდასწრებით ახალგაზრდა პუბლიცისტმა და მისმა მკითხველმა საიდუმლოდ ჯვარი დაიწერეს. წყვილ შეუღლება ერთ-ერთმა პირველმა ილიას გამზრდელმა მამიდამ, მაკრინე ერისთავმა ყვარლიდან მიულოცა. ჩემო სიცოცხლევ, შვილო ილიავ, ღმერთსა ვთხოვ შენს დიდხანს სიცოცხლეს და ბედნიერებას. გთხოვ შენი ამბავი არ მომაკლო. ოლინკას ბევრს ვაკოცებ ლამას პირსა და გულზედ. ვიცი მიკითხავთ, თქვენმა სიშორემ და ამბის სიძვირემ მომაუძლურა. შენი მამიდა, მაკრინე ერისთავი. ოლღა გურამიშვილს საოცრად უყვარდა აქაურობა. ილიაზე ხშირად ჩამოდიოდა და სტუმრებიც ჩამოყავდა ხოლმე და მშვენივრად ახერხებდა აქაურობის პატრონობას. ხან თბილისიდან, ხან კარდენახიდან მულთან ჩასვლა უყვარდა ძალიან. ილიას მითითება არ აღირდებოდა, ისე ჩამოდიოდა აქეთ და ისე პატრონობდა აქაურობას. 1902-1903 წლებში ილიამ კოშკის მესამე სართული მოანგრევინა. შუშაბანთან ერთად კიბეც მიაბა და საცხოვრებელ სახლად გადააკეთა. თავისი მიწები გლეხებს დაურიგა. პერიოდულად თავადაც ახერხებდა მშობლიურ მხარეში ჩასვლას. თურმე უკანასკნელად გარდაცვალებამდე რამდენიმე თვით ადრეს წვევია ყვარელს. ვაშლისა და მსხლის ნერგები ჩაუტანია საკუთარ მამულში. ერთ დილით საშინლად ჩამობნელდა. 7 საათი იქნებოდა, ერთბაშად დაიწყო საშინელი წვიმა. გეგონებოდათ კოკებიდან ასხამინო. ატყდა ჭექა ქუხილი, გაისმა ხალხის საშინელი ყვირილი. წყლის მაგივრად რაღაც ტალახი მოგორავდა. ნახევარი სოფელი მთლიანად მოისპო. ყვარლის მკვიდრი ელენე ჭავჭავაძე. დინარე დურუჯის წყალმოვარდნის შესახებ საკითხი ილიამ სახელმწიფოს წინაშე დააყენა. სწორედ მისი თაოსნობით მდინარეზე დამცავი დამბები აშენდა. 1872 წლის გაზაფხულზე ყვარელში გარდაიცვალა მაკრინე ჭავჭავაძე ერისთავისა. ეს სამწუხარო ამბავი ილიამ გვიან შეიტყო და გამზრდელი მამიდის დაკრძალვას ვერ დაესწრო. ხშირად ვერ ახერხებს ილია ყვარელში ჩამოსვლას, იმიტომ რომ უფრო დიდი კარმი დამოდა, უფრო დიდი მამული აქვს მოსავლელი საქართველო და თავისი სახლკარისთვის ვერ იცლის. ერთ-ერთი მოურავი იყო მისი დიშვილი, გიგო აფხაზი, კოტე აფხაზის ვაჟი, რომელიც 28 წლამდე არის ცნობილი, რომ
ცოცხალია და აქ ილიას კარმიდამოში მოურავობდა. რაღაცა ინციდენტი მოხდა, გლეხები ადავებიან და ილიასთან ჩივილით ემუქრებიან. რომ მიხვდა ილია, რომ თლათ გლეხებიც არიყვნენ მართლები, ასეთი რამე მოსწერა გიგოს. ეს ანდერძად გქონდეს. არასაქმეში უზნეობა და უპატივცემულობა არ გაურიო. გახსოვდეს, რომ ქაღალზე დაწერილი კანონის გარდა არსებობს კიდევ სხვა რამ, რომელსაც ქართველები სიმდის ნამუსს ეძახითო. მოუცლელობის გამო ილია სულ უფრო და უფრო ნაკლებად ახერხებდა ყვარელში სტუმრობას. 1863 წელი. დაარსა ჟურნალი საქართველოს მოამბე. ერთი წლის შემდეგ მუშაობას იწყებს ჯერ ქუთაისის გენერალ-გუბერნატორის საგანგებო მინდობილობათა მოხელით, მოგვიანებით კი მომრიგებელ შუამავლად. 1875 წელს დააფუძნა თბილისის საადგილმამულო სათავადაზნაურო ბანკი, რომელსაც 30 წელი ედგა სათავეში. 1877 წელს დაარსა გაზეთი ივერია, პერიოდულ გამოცემას 1901 წლამდე უძღვებოდა. 1895 წელს თანამოაზრეებთან ერთად ჩამოაყალიბა ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. 1906 წლის აპრილში აირჩიეს რუსეთის იმპერიის სახელმწიფო საბჭოს წევრად. სახელმწიფო საბჭოში თუ თავადაზნაურთა სახელით შევდივარ, ეს მხოლოდ ფორმალური იურიდიული მხარეა. არ დავფარავდა ვიტყვი, საბჭოში მთელ საქართველოს და ქართველთა ინტერესების დამცველი ვიქნები. ამ სიტყვების ასრულება არ დასცალდა. კვლელობა მომხდარა საგურამოს მახლობლად, ასე ხუთი ვერსის მანძილზე ნაშუად დღებს ლიტერატურულ პოლიტიკური გაზეთი ისარი 2 სექტემბერი. 1907 წელი 30 აგვისტო დილის 10 საათი ილია ჭავჭავაძე მეუღლესთან ოღა გურამიშვილთან მსახურთან იაკობ ბათირაშვილთან და მეტლესთან თედო ლაბაურთან ერთად თბილისიდან საგურამოში გაემგზავრა. დაახლოებით დღის 12 საათზე მგზავრები წყაროსთან შეჩერდნენ. მივედით წიწამურთან. აქ გზის პირთ იყო გრილი წყარო, რომელიც ილიას ძალიან უყვარდა. მეტლემ ცხენებს წყალი დაალევინა, შეაბა კიდეც, ხოლო ილია კი აღელვებული, გაფიქრებული ისევ ბოლთასაც სცემდა. ყველა ვგრძნობდით, რომ რაღაც დაუტევალ ბოღმას თუ გრძნობას შეეჭიდა. კარგა ხნის მერე ამოვიდა და ბიჭს უბრძანა გარეკეო. 4 წუთის შემდეგ იგრიალა ტყვია. ილიამს სახელი რევოლვერს და მისი უკანასკნელი სიტყვები იყო: რა შეჭადიხართ. ილიას ცხედარი შემთხვევით მიმავალი ურმით საგურამოში გადაასვენეს. ილია ჭავჭავაძეს ჰქონდა სამი ჭრილობა: ერთი ტყვიისგან მკერჩი და ორიც თავში თოფის კონტახისგან, ანუ კეტისგან. თავი ერთგან ჰქონდა გატეხილი, ხოლო მეორე ალაქს ჭრილობა ძულამდე იყო დასული. შიგნეულობის გასინჯვით აღმოჩნდა, რომ ილია ჭავჭავაძე სნეული ყოფილა, გული იყო გაქონებული და მისი მარცხენა კედელი ძლიერ გათხელებული. ფილტვებიც ზადიანი ჰქონდა. გუნურებმა მოჰკლეს ავადმყოფი 70 წლის მოხუცი. ილია ჭავჭავაძე ამბობდა კიდეც, რომ ჩემი საბოლოო წლები, სიცოცხლის ბოლო წლები ყვარელში მინდა გავატარო, არ დასწალდა სამწუხაროდ. მისი საქმე გააგრძელა, შემდეგ მოურავმა ნოშრევან ჯაფარიძემ, რომელიც ცნობილი მხატვრის ვახტანგ ჯაფარიძის მამა იყო. ილიას ბოლო მოურავი გახლდათ ნოშრევანი და ვახტანგ ჯაფარიძე ილიას ბოლო ნათლული. მე ილია გრიგოლიძე ჭავჭავაძე სახის გონებისა და მტკიცე მეხსიერებისა, ვინიცობა მოგვწევ აცხადებ ჩემს სურვილსა და ნებას, რაც კი მეკუთვნის მოძრავი და უძრავი ქონება ჩემი სიკვდილის შემდეგ, მიანდერძებია სასარგებლოდ ჩემის მეუღლე ოლღა თადეოზის ასული ჭავჭავაძისათვის. ვიდრე იგი ცოცხალია, იმ პირობით რომ კნეინას სიკვდილის შემდეგ კეთილშეძენილი ქონება უძრავი და მოძრავი გახდეს ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების საკუთრება. 1905 წლის 5 ივლისი. ანდერძის ამებ ყვარლის სახლკარისა და მამულების მეთვალყურეობა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების თელავის ფილიალს დაევალა. 1927 წლის 6 ივნის გიორგი ლეონიძის ინიციატივით იოსებ სტალინმა განკარგულება გამოსცა. ბრძანების თანახმად 1928 წლის 2 მაისს ოფიციალურად გაიხსნა ილიას კოშკ-მუზეუმი და პირველი მნახველიც მიიღო. 28 წლიდან 40-იან წლებამდე მუზეუმი თითქმის მარტო გიორგი ლეონიძის პატრონობის ქვეშ იყო, მაგრამ მოგვიანებით პლატონ კეშელავა, ცნობილი საზოგადო მოღვაწე, წერალთა კავშირის მდივანი იყო მაშინ. დიდი ნაწილი
მაშინდელი მწერალთა კავშირის ხელნაწერებისა, ცნობილი ავტორებისა, ილიას ბევრი ნამუშევარიც ალბათ ჩვენს მუზეუმში აღმოჩნდა. პლატონ კეშელავამ თავისი განძი აქ ჩამოიტანა. აი ეს ივერიის კაბინეტიც და მისი ნივთებიც ბორნით არის გადმოტანილი. ძალიან დიდი რისკის ქვეშ დააყენა საქმე თავისი თავიც და ავტორიტეტიც პლატონ კეშელავამ, რადგან არ კაცმა არ იცოდა ალაზანი როდის ადიდდებოდა. საკმაოდ წყალუხვი მდინარე იყო. 41 წლიდან მოყოლებული მუზეუმი უკვე სახელმწიფოს დაქვემდებარებაშია. პლატონ კეშელავა არის დირექტორი. 1857 წლიდან ილია ჭავჭავაძის მშობლიურ კარმიდამოს სახელმწიფო მუზეუმის სტატუსი მიენიჭა. 20 წლის შემდეგ აშენდა კომპლექსში შემავალი საექსპოზიციო შენობა. საგამოფენო დარბაზში წარმოდგენილი ილიესეული ნივთები დამთვალიერებლის წინაშე ივერიის კაბინეტს აცოცხლებენ. აქვე საცხოვრებელი სახლის გვერდითაა პირვანდელი სახით აღდგენილი საგვარეულო კოშკი და მარანი. 2012 წლის 12 იანვარს ყვარლის სახელმწიფო მუზეუმს ეროვნული მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. აქ დაცული მემორიალური ნივთები დაუფარავად გვიამბობენ ილიას სულიერის სამყაროს, მის სწრაფებების, მიზნებისა და შეხედულებების შესახებ, რომლებიც ანდერძად დაუტოვა შთამომავლობას. ადამიანთა ურთიერთობა შეუძლებელია დააფუძნო უზნეობის საწყისებზე და საქმე, რომელიც ზნეობრივი პრინციპების დარღვევიდან გამომდინარეობს, არავის გამოადგება. სამუდამოდ დაიმახსოვრე, რომ მოვალეობის გარეშე უფლება არ არსებობს, ხოლო მოვალეობა ისაა, რომ პატივისცე დაიცვა კიდეც სხვისი უფლება და არ დაარღვიო იგი.